მისალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს გავბურთღნე, მაგრამ არ გამიხსნია. უდალოდ ჩავიხედე და ნახეთ. რა საყვარელია, რა ლამაზია, რა საოცარია, რა კარგი შეფუთვა. ყვავილები, ეს გულები, ფერი, ვარდისფერი ძალიან მიყვარს სასწავლად და აი ასეთი შეფუთვით მხოლოდ მე მიჩუქნია საკუთარი თავისთვის რაღაცა. <laughs> ნამდვილად ვიტყვი, რომ ესეთი განსაკუთრებული შეფუთვით მით უმეტეს პირველად მივიღე საჩუქარი და საკმაოდ ასაკიანი ქალბატონი ვარ სხვათა შორის. აა ნახეთ. ძალიან დიდი მადლობა გენაცვალე, ძალიან დიდი მადლობა ერთ-ერთი მსმენელიდან, რომელსაც არც ვიცოდი, რომ ჩემი მსმენელი იყო, რომელიც და ზუსტად მომერგო ზომა, ზუსტად არავით არის ზედმეტი. თავისი ყელსაბამით, როგორი უნდა იყოს მამაკაცები. ეს საჩუქარი ქალბატონიდან არის. მოიცადეთ. ნუ ამას მერე გავხსნი. და რა თქმა უნდა საყურე. აი ეს არის ინგლისური შესაკრავით, ძალიან მიყვარს ინგლისური შესაკრავით საყურეები სხვათა შორის. ჩემი ფავორიტი არის ესეთი შესაკრავი, აი ეს არის ინგლისური შესაკრავი. ნუ მარგალიტის ასე რომ ვთქვათ, ტროიკა <laughs> ულამაზესია. აი ულამაზესია. ძალიან დიდი მადლობა ჩემო კარგო, ძალიან დიდი მადლობა ამ სითბოსთვის, სიყვარულისთვის, რაღაც გამოხატულებისთვის თითქოს ნამდვილი გეგონება ყვავილები ისე გამოიყურება. ნამდვილი. ნუ ქალბატონები და ჩვენ საკუთარ თავს თუ ვასიამოვნებთ თორე დანარჩენი. არა, ეს ნიშანი არ არის ეხლა ვინმეს უნამიოკებდე დავუშვათ. საჩუქარი, იცით როდის არის მამაკაციდან სასიამოვნო? ამას მისით როცა მოიფიქრებს თორე ესე რომ გამოაცხადებს ქალი რაღაცა, იტყვის, ჩაგიკაკუნებს და ჩაგარტყამს თავში და პოლიჯოხით გამოგეკიდება, მერე უკვე იმას ფასი აღარ აქვს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასე არის. თუმცა ამ ქალბატონს ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. თან მე კირჩხიბი ვარ და ეს მარგალიტებიც, რა თქმა უნდა, ჩემზე ზუსტად გამოწერილი არის. აი ხო ვთქვი, რომ მანებივრებენ მე ჩემი გოგონები, მეთქი. დღეს ისეთი მოწყენილი ვიყავი სხვათა შორის რაღაც თითქოს უხასიათოდ. ალბათ ეს დაბნელება მოქმედებს და ზუსტად ისეთ დროს მოვიდა ღიმილი როცა მჭირდებოდა. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ მთელი გულით. და აი ის დარჩენილი ოცნებები, ესეთი პატარ-პატარა სიურპრიზებს, რა თქმა უნდა, რომელიც ცხოვრებას გაგილამაზებს, ჩემო კარგო. გაგაღიმებს თუნდაც ასეთ საჭირო დროს. ეს არის საჭირო დროს <laughs> შემოსული ზუსტად ნივთი და ვფიქრობ, რომ ალბათ ყოველთვის, როდესაც დავხედავ, გამეღიმება. კი. ძალიან დიდი მადლობა. და გემშვიდობებით. გისურვებთ ასევე თითოეულ თქვენთაგანს ყველაფერს საუკეთესოს.